მოგესალმებით. ჩვენ დღევანდელი საუბარი შეეხება იმას, თუ რამდენად თანმიმდევრული და ადეკვატური იყო 2020 წელს პანდემიასთან ბრძოლის სახელმწიფო სტრატეგია. ჩვენი სტუმარი იქნება სოფიო ბერიძე, პროფესორი, თერაპევტი, მისი სახელი არაერთ უნიკალურ პროექტთან და ოპერაციასთან არის დაკავშირებული. მოგესალმებით სოფიო, დიდი მადლობა, რომ დაგვთანხმდით ინტერვიუსთვის და ასევე დიდი მადლობა იმ ბრძოლისთვის და ძალისხმევისთვის, რაც ამ პერიოდის განმავლობაში თქვენი ყოველდღიურობის ნაწილი იყო. მოგესალმებით, მივესალმები ჰეშტეგის მაყურებელს. დავიწყოთ საუბარი და გავიხსენოთ 2020 წლის 26 თებერვალი, ანუ დღე, როდესაც პირველი შემთხვევა დადასტურდა COVID ინფიცირების. თქვენი განცდები, რომ გაგვიზიაროთ და გაიხსენოთ ის პერიოდი, როგორი იყო ერთის მხრივ, როგორც ექიმის ბუნებრივია და მეორეს მხრივ ასევე მოქალაქის. ჩემი არ განსხვავდებოდა ალბათ ნებისმიერი სხვა მოქალაქის რეაქციისგან, რომელიც ისმენდა ახალ დაავადებაზე ინფორმაციას და როგორც ყველა სხვა გამოუცნობ დაავადებებსა თუ მოვლენებზე, გვეგონა რომ ეს იყო 900 იქით. რა თქმა უნდა, იყო განცდა შიში, ისევე როგორც ყველა შეუცნობლის და იმ მოვლენისადმი, რომელიც შესახებ იცი ძალიან ცოტა. და პრაქტიკულად თელმა ერთმა წელმა გვაჩვენა, რომ ეს მოვლენა ნამდვილად იყო შეუცნობელი და შეიძლება თქვას დღემდე ითვლება, რომ არის ბოლომდე შეუსწავლელი. ზაფხულის სეზონზე იყო შეზღუდვების პერიოდი, შემდგომ უკვე იყო ზაფხულის პერიოდი, როდესაც ეს ტურისტული მიმოსვლა და შეზღუდვების შემსუბუქება იყო და შემდგომ სექტემბრის თვეში, როდესაც სტატისტიკა გაიზარდა, თუმცა შეზღუდვები არ დაწესდა ნოემბრის ბოლომდე. რამდენად ადეკვატური იყო სტატისტიკის მომატებასთან ერთად შეზღუდვების, ასე ვთქვათ, გაუქმება თუ კვლავ შემოღება? არ იყო თანმიმდევრული, ვერ აცდა პოლიტიკურ კონიუნქტურას ჩვენთან პანდემიის მართვათ, ამან არ მოქმედა დადებითად პანდემიაზე სამწუხაროდ. გარკვეული ეტაპები, რაც ეხებოდა პრევენციას და საზოგადოებრივი ჯანდაცვის აქტივობას, იყო იმაზე ბევრად კარგად შესრულებული, ვიდრე ამის მოლოდინი ჰქონდა ჩვენი განვითარების და ჩვენი ჯანდაცვის სისტემის მოწყობის ქვეყანას. თუმცა ის მოგებული დრო, ის რესურსი, დაზოგილი რესურსი, რაც გაზაფხულზე პრაქტიკულად ჩვენ დაგვრჩემთ, რომ პირველი ტალღა შეიძლება ითქვას არ გქონია, ასე აფასებენ, შესაძლებელი იყო, რომ თუნდაც ამ ჯანდაცვის სერვისების მოწყობის პირობებში, თუნდაც ამ ჰოსპიტალური სიმძლავრეებით, მეტი უკეთესი გამოსავლის და ნაკლები ზიანისთვის გვეფიქრა და გვემოქმედა. შეიძლება გამიჩნდეს ოპონენტი და მითხრას, რომ არ ჭირდებოდა შეზღუდვები და მანდატორული მიდგომები და ეს იყო თვითშეგნების საკითხი, თუმცა ვერ დაგეთანხმებით, არსად მსოფლიოში არ აღმოჩნდა ადამიანის ცნობიერება იმისთვის იმდენად მზად, რომ თვით შეზღუდვით და რეკომენდაციებზე თვით მიდევნებით აეცილებინა პანდემია თავიდან. ეს იყო ახალი, ამას ჭირდებოდა სისტემური ბრძოლა. და განსაკუთრებით შემოდგომის სეზონის შემდეგ გაჩნდა გარკვეული ეჭვი და სკეპტიკური მოსაზრება, რამდენად ადეკვატურია ეს შეზღუდვები და ხომ არ იყენებს ხელისუფლება თავისი ინტერესებისთვის ამ რეგულაციებს და ეგრეთ წოდებულ წერტილოვან შეზღუდვებს. თუ სხვა დროს ვთქვათ, მაგალითად პაციენტებს ჩვენ მაინც ასე თუ ისე ვურჩევთ, რომ არა იყოს ინფორმაცია არასანდო და შესაძლებელია ნებისმიერი ტიპის საინფორმაციო საშუალებით, ამ შემთხვევაში ინფორმაციამ სოციალურ ქსელში გავრცელებულმა და სხვა ტიპის მასობრივი გზით გავრცელებულმა ინფორმაციამ იმოქმედა მხოლოდ დადებითად. იმიტომ რომ გარკვეულ ეტაპზე, და ეს აჭარისთვის იყო 2 ოქტომბერი, ნოემბერი, ინფორმაცია იყო ის ერთადერთი იარაღი, რაც მოსახლეობას ჰქონდა პანდემიასთან ბრძოლაში და მე ვიტყოდი, რომ აი ზუსტად ერთმანეთის დაცვამ, დახმარებამ, ინფორმაციის გაცვლამ და გარკვეულმა პლატფორმებმა იმუშავეს ზუსტად დადებითად. თუმცა მეორეს მხრივ შეზღუდვების არსებობა და მათი დროულობა, გაზაფხულზე შეზღუდვები ალბათ საჭირო იყო, იმიტომ რომ ყველა ეცნობოდა და ჩვენც გავეცანით. შეზღუდვების საჭირო იყო აუცილებლად შემოდგომაზე და ბევრად უფრო ადრე, იმიტომ რომ დავინახეთ, ჩვენ უკვე პოსტფაქტუმ შეგვიძლია ვთქვათ, რომ როცა ეს შეზღუდვები დაწესდა, ძალიან მალე, პრინციპში იმაზე მალე, ვიდრე ორი კვირა და ვიდრე შესაძლო ეპიდემიოლოგიური გათვლა ამ შეზღუდვების შედეგების გამოტანისა, შემცირდა
და ახალი შემთხვევების რაოდენობა. ეს კიდევ ერთხელ, რადგან უკვე რეტროსპექტურულად ვნიშნავთ, ადასტურებს იმას, რომ შეზღუდვები ბათუმისთვის და რეგიონ სპეციფიურად უნდა დაწესებულიყო ცალსახად, ამაზე აღარ დავობთ, იმიტომ რომ ჩვენ ეს შეზღუდვები გვჭირდებოდა სექტემბერში. Და სექტემბერში დაწესებული შეზღუდვები ჩვენ ოქტომბერს გაცილებით მშვიდად გადაგვატანინებ და არ გადაგვიწევდა ფიქრობთ ალღას უფრო გვიან, რასაც ამას ვარაუდობდნენ და ის პოპულაციური იმუნიტეტის მიმდევრებიც კი დღეს უკვე თანხმდებიან იმაზე, რომ პოპულაციური იმუნიტეტი ვერ იმუშავებდა ჩვენთან და ეს არის რეალობა. ჩვენთან იმუშავა შეზღუდვებმა და იმუშავებდა მაშინაც. თუ იმუშავა ნოემბერსა და დეკემბერში, იმუშავებდა აუცილებლად სექტემბერშიც და ექნებოდა ის უკეთესი შედეგი, რაც გულისხმობს ნაკლებ დანაკარგს, უკეთეს გამოსავალს. რაც გაგვიგია, რომ სექტემბრიდან შეზღუდვები იქნებოდა უფრო მართებული, თუმცა ეს იყო წინასაარჩევნო პერიოდი და შემდგომ უკვე შეზღუდვები მიიღეთ არჩევნების შემდეგ. იყო ქვეყნები, სადაც არჩევნები ან რამდენიმე თვით გადადეს, ან მომავალი სეზონებისთვის გადადეს, თუმცა არც მართვალ გუნდში, არც ოპოზიციურ პარტიებში ამის მსჯელობა არ ყოფილა მასშტაბური, ხომ არ იქნებოდა უკეთ. თქვენ სწორად აღნიშნეთ, მსჯელობა არ ყოფილა ამის შესახებ, ტრანსპარენტული და რაც გამჭვირვალე, რაც გულისხმობდა, რომ მეტი თუნდაც მეტი შესაძლებლობა ექნებოდა მოსახლეობას გაეკეთებინა არჩევანი, მისთვის იყო უკეთესი არჩევნები თუ პანდემიის ფართოდ გაშლა. ცდილობ რო ავწდე პოლიტიკურ შეფასებას და სამწუხაროდ მიწევს. ვერ ავუარე გვერდი, აი ლუცფერად გეტყვით, რომ ნებისმიერ ინტერვიუს დროს ცდილობ რო პოლიტიკური შეფასება არ გავაკეთო, მაგრამ პანდემიის დროს ეს არ გამომდის, იმიტომ რომ პანდემიაზე არაფერზე ისე არ მოქმედია პოლიტიკას, ალბათ ჩვენთან როგორც პანდემიაზე და ძალიან კარგად პანდემიის ძალიან კარგად მართვაც იყო პოლიტიკურად ძალიან მოგებული ნიშანი, ასე ვთქვათ. მიღებული ქულა პანდემიის გარკვეულ ეტაპზე მიშვება, არა არ შეზღუდვაც, ალბათ კიდევ მე არ მაქვს უფლება ამაზე ვისაუბრო მტკიცებით ფორმაში, მაგრამ ვიტყვი რომ ალბათ არ იყო პოლიტიკისგან თავისუფალი. თქვენ აღნიშნეთ ასევე იმ პლატფორმების და გარკვეული ინიციატივების შესახებ, რომლითაც ადამიანები, მოქალაქეები ერთმანეთს ეხმარებოდნენ და თქვენ სახელს უკავშირდება სწორედ აჭარაში ერთ-ერთი Facebook ჯგუფის დაარსება, ასე ვთქვათ, მაშინ, როდესაც სტატისტიკურად ძალიან მოიმატა შემთხვევების რაოდენობა აჭარაში. როდესაც ვსაუბრობთ ამ გვერდის შექმნის საჭიროებაზე, შესაძლოა თუ არა ერთ-ერთი მიზეზი იყოს ნაკლები კომუნიკაციის დეფიციტი საზოგადოებასა და შესაბამის რგოლებს შორის. რეალურად ჯგუფი ძალიან ბევრ ადამიანს დაეხმარა, იწერება ადამიანები ერთმანეთს საკუთარ წუხილს უზიარებენ და შესაბამის რეკომენდაციებს, კონსულტაციებსაც კი იღებენ ექიმებისგან, ასე ვთქვათ. დიახ, ჯგუფი ნამდვილად იმუშავა. 15 სექტემბერს, კარგად მახსოვს, 15 სექტემბერს სპონტანურად გაჩნდა იდეა. ეს იდეაც და ჯგუფის იდეაც წამოვიდა და ინსპირაცია გახლდათ ის ბევრი ზარი, რომელიც მოდიოდა ახლობლებისგან, პაციენტებისგან, ბევრი კითხვით და მივხვდით, რომ ამ კითხვების ერთეულად პასუხს ვერ შევძლებდით და ეს არ იქნებოდა სისტემური ეფექტის მქონე. დიახ, ალბათ სისტემას უკეთ რომ ემუშავა, არ იქნებოდა საჭირო ჯგუფის გაკეთება, ალბათ, თუმცა სისტემას პასუხის გაცემა მაინც სიტუაციის აღქმას ნიშნავდა. ფიქრობ, რომ მაინც ისე მოხდა გავრცელება და განსაკუთრებით აჭარის შემთხვევაში აღქმა კრიზისის მოხდა გაცილებით გვიან, ვიდრე თავად ეს კრიზისი დადგა. ამიტომაც, ნუ ამის შემდგომ უკვე ბევრი ასეთი მსგავსი ჯგუფი გაჩნდა საქართველოში და მიხარია, რომ ისინი დღეს ეხმარებიან. ან კიდევ ერთი ნაბიჯით მიგვახლოვა მსოფლიოში გავრცელებულ პრაქტიკასთან ტელემედიცინის შესახებ, ზუსტად ჯგუფის გზით დასმული კითხვების ზე გაცემული პასუხები და ამით გაწეული დახმარება აღმოჩნდა ეფექტური, იმიტომ რომ ეს იყო ფორს მაჟორი, ეს იყო კრიზისი და პაციენტი ექიმამდე ვერ აღწევდა და ხშირად პაციენტს ჰქონდა უმარტივესი კითხვა, რომელიც თქვათ 5 წუთიანი პასუხიც კი გარკვეულწილად მხსნიდა შფოთვას და მეორეს მხრივ აკეთებდა გარკვეულ ტრიაჟს, ანუ გადარჩევას, რომელ პაციენტს რა ჭირდებოდა. და ვიმედოვნებ, მიუხედავად იმისა, რომ არ მინდა რომ ჯგუფმა პოპულარობა დაკარგოს, ვიმედოვნებ რომ ჯგუფი ამ კუთხით პოპულარული აღარ იქნება და ჩვენ გვექნება ადეკვატური სისტემა
სისტემური კომუნიკაცია ჯანდაცვას მოსახლეობასთან და არ დაგჭირდება დამატებითი სოციალური პლატფორმები იმისთვის, რომ პაციენტის შეფასება მოახდინოთ და მოახდინოთ გაუწიოთ მას დახმარება. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ის ადამიანები, ვისაც შეიძლება ითქვას მთელი დარტყმა გადავიდა პანდემიის, ეს არის მედპერსონალი, ექცნები, ექიმები. როგორ ფიქრობთ, შეგვიძლია იმის თქმა, რომ სწორედ ამ ადამიანების გმირობის ხარჯზე გადარჩა უფრო მეტი სიცოცხლე? მინდა ვისარგებლო შემთხვევით და პირველი საჯარო მადლობა გადაუხადო ექცნებს. ყველას ქვეშინო და ვაღიარებთ. COVID-დან პაციენტთან მიახლოება ყოველას გვეშინოდა თავიდან, მიუხედავად ჰქონდა თუ არა აღჭურვა, თუმცა თუ მას არ მიახლოვდებოდით, თუ მას გარკვეულწილად ფიზიკური კონტაქტი უნდა განხორციელებულიყო და ექთანი მაინც რჩება ექიმსა და პაციენტ შორის ის ადამიანი, რომელსაც ექიმის დანიშნულება, ექიმის მიერ მიცემული რეკომენდაცია, ბოლომდე პაციენტთან დაყოვნებით, პაციენტთან დროის დიდი ნაწილის გატარებით უნდა განახორციელოს და ეს ჩვენმა ექთნებმა შეძლეს ძალიან გმირულად, შეუდრეკლად, საკუთარი სიცოცხლის რისკის ფასად მაინც. აი პათეტიკური ვიქნები და ვეტყვი, რომ ჯანდაცვის სექტორი არ დაეცა და არ დაეცა სწორედ აი ამ გმირების ხარჯზე. და შემდეგი ნაბიჯი იყო ქართველ ექიმთა საერთაშორისო ასოციაციის დაფუძნება, ჩამოყალიბება. ძალიან საინტერესოა, როგორც ამ ერთობის შექმნის საჭიროება როდის გაჩნდა და როდის დაინახეთ და ასევე საინტერესოა ექიმებს შორის ურთიერთობის პრაქტიკა და ეს პროფესიული ერთობის და სოლიდარობის მნიშვნელობა მანამდე რამდენად იყო, აი პანდემიამდე მაგალითად რამდენად იყო გააზრებული და ყურადღების ცენტრში მოქცეული. ყველაფერს და მათ შორის პანდემიასაც ჰქონდა თავისი სარგებელი და ერთ-ერთი სარგებელი ალბათ იყო ის, რომ დაგვანახა რამდენად მნიშვნელოვანი იყო პაციენტთან კომუნიკაცია და ინტერპერსონალური კომუნიკაცია. ეს პრინციპში თვითონ კურიკულუმში, სასწავლო პროგრამებში, სამედიცინას როცა ვასწავლით, ნაკლებად ექცეოდა ყურადღება მაგალითად ამ ნაწილს. თუმცა აღმოჩნდა, რომ ჩვენ ძალიან ბევრი პრობლემის უკეთესად მოგვარება შეგვეძლო კომუნიკაციის გაუმჯობესებით. კომუნიკაცია დაიწყო გაზაფხულზე ექიმებს შორის, ეს იყო ერთეული ფრაგმენტული, შემდგომ უკვე მოხდა ისე, რომ ჯგუფები შეუქმნით, იგივე Facebook Messenger ჯგუფები კონკრეტული პაციენტის შემთხვევის განხილვისთვის. მერე აღმოჩნდა, რომ გაფართოვდა ამ პაციენტების სია და თითოეული ცალცაკე ცდილობდით ამ პაციენტებისთვის დახმარების გაწევას, თუმცა ჩვენ თვითონ გვესაჭიროებოდა ერთმანეთის მოსაზრება და არასოდეს ესეთი კომფორტული არ არის პაციენტის მართვა, როგორც ერთობლივი კონსენსუსით, ერთობლივი ძალისხმევით და მივხვდით ამ კომფორტის ფასი მოკლედ და გადაწყვიტეთ, რომ ეს პლატფორმა გადაგვეტანა პროფესიულ ჭრილში, შემადგენლობა და ის პათოსი, რაც ამ ასოციაციის წევრებს აქვს, კომპეტენციებზე აღარ ვსაუბრობ, მაძლევს იმის იმედს, რომ ნამდვილად შეძლებს რო დაეხმაროს ქართულ ჯანდაცვას და განავითაროს ის ძირითადი მიმართულება, რომ ვიმუშაოთ მტკიცებად მედიცინას და საოცრო პრაქტიკაზე დაყრდნობით. ამ პერიოდის განმავლობაში არაერთი ექიმი გავიცანით, ასევე ვინც მოღვაწეობს საქართველოს საზღვრების გარეთ, რამდენიმე მათგანი არის კიდევაც ასოციაციის წევრი. საინტერესოა ასოციაცია კონკრეტულად აი ამ ექიმების გაერთიანების მხრივ თუ კონსოლიდაციის მხრივ რა როლს ითამაშებს იმ ექიმებთან თანამშრომლობას გულისხმობ, ვინც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყანაშია მოღვაწეობს. დღევანდელი საინფორმაციო, დღევანდელი ტექნიკური ინფორმაციის გაცვლის ტექნიკური უზრუნველყოფის პირობებში საერთოდაც არ აქვს მნიშვნელობა, სად იქნება ადამიანი, ჩვენ მის ინტელექტუალური რესურსი, პოტენციალი შეგვიძლია გამოვიყენოთ ისე როგორც ჩვენი, ასევე ჩვენი საზოგადოებრივი ადამიანების და პანდემიამ გვაჩვენა, რომ ეს ინტელექტუალური პოტენციალი არსებობს, რეალურად მართლა არსებობს. რადგან ეს პოტენციალი არსებობდა, ალბათ დანაშაული იქნება, რომ ჩვენ არ ჩავდოთ მთელი ძალისხმევა, რომ ჩვენი საზოგადოებრივი კოლეგების გამოცდილება, პრაქტიკა და ისინი წამყვან ქვეყნებში, წამყვან კლინიკებში არიან უმეტესობა დასაქმებულები და წარმატებით, ასევე დანაშაული იქნებოდა ის არ გამოგვეყენებინა და ეს გამოვიყენოთ არა პაციენტის გაგზავნით, თქვა რომელიმე ქვეყანაში, რაც დღემდე პრინციპში ძალიან პოპულარული იყო, რომ აი ნებისმიერი პაციენტი, რომელიც გარკვეულ დიაგნოზს ეჭვის ქვეშ აყენებდა საქართველოში დასმულს,
ну акедан туркети иго ძალიან ახლო და საბოლოს აი მართლა საწყენი იყო მძიმე იყო იმ ცატანო რომ აი ძალიან მარტივი დიაგნოზისთვის აი გასტრიტისთვის და არტერიული ჰიპერტენზიის დიაგნოზის დასასმელად პაციენტს უწევდა თურქეთში გადასვლა გარკვეული ფინანსებით რომელიც მისთვის არ იყო მარტივი შეგროვება მობილიზება და ჩადება და იქიდან ჩამოსულს აი ამ მკურნალობის შესრულებისთვის ფული აღარ ჩებოდა ფიქრობ რომ მომავალშიც ეს იქნება ძირითადი ხაზი რომ არა მხოლოდ კონკრეტული ერთი ადამიანის ერთი პაციენტი და ეს აუცილებლად იქნება და არის მაგრამ სისტემური მხარდაჭერა მი ვიხოთ რომ ადგილზე მოხდეს სამედიცინო განათლების დონის ამაღლება. თუმცა საერთო ჯამში მაინც დასრულდება ეს პანდემია და პანდემიის დასრულების შემდგომ ჩვენ ყველა ამ დანახული გამოვლენილი პრობლემით, თუნდა პრობლემის აღქმით, თუნდა შევძლოთ ის, რომ სისტემურად და ერთად ვიფიქროთ პრობლემის მოგვარებაზე. ინტერესოა ორი ასპექტი, როდესაც ვაქცინაციაზე ვსაუბრობთ საქართველოსთან მიმართებით, ერთის მხრივ საინტერესოა, როდის შეიძლება იყოს ჩვენი მოსახლეობისთვის ხელმისაწვდომი ხარისხიანი ვაქცინა, რომელიც ყველა სახის, ასე ვთქვათ, შენახვის ტემპერატურას, მოსახლეობისთვის მიწოდებას, ყველა სირთულეს გაუძლებს და მეორე მხრივ არის ძალიან დიდი უნდობლობა და ისევ და ისევ სკეპტიკური დამოკიდებულება ვაქცინის მიმართ. მე ნაკლებად მეგონა რომ აი ამ მასშტაბის საფრთხის წინაშე დამდგარი მოსახლეობა დღეს კიდევ ამოიღებდა ხმას და ისაუბრებდა ვაქცინის საზიანო მხარეებზე. ვაქცინაცია ისე როგორც ნებისმიერი სამედიცინო მანიპულაციას თავისთავად უკავშირდება გარკვეულ რისკებს, მაგრამ ნებისმიერი პროცედურის დაგეგმილი მკურნალობის და მითუმეტეს ვაქცინაციის წინ ჩვენ წონით რისკის და სარგებლის მასშტაბებს და რა თქმა უნდა არის სარგებელი არის უზარმაზარი მსოფლიო შეთანხმდა იმაზე რომ ეს ვაქცინა მუშაობს და რა თქმა უნდა გავიკეთოთ და კიდევ სულ მოუთმელი უნდა ველოდოთ უკვე საქართველოში როდის იქნება და აი როდის იქნება მაგაზე პასუხი მიჭირთ იმიტომ რომ სიმართლე გითხრათ, ჩემთვისაც კი, რომელიც სამედიცინო სფეროში მუშაობ და წესით უნდა ვიცოდე, ჯერ ვერ ვხედავ ესეთ ნაბიჯებს და მზადების პირველ ეტაპებს, რომელიც ამ ვაქცინაციის საქართველოში მასიურად დაწყებისთვის უნდა იყოს გადადგმული. შეგვიძლია ვთქვათ, შევაჯამოთ თქვენი შეფასებით, რისი სწავლა შევძელით, რისი სწავლა ვერ მოახერხეთ და როგორ შეიძლება იყოს ზოგადად აი პანდემია გამოვლილი მსოფლიო. ვისწავლეთ ერთმანეთის მხარდაჭერა უფრო მეტი ვიდრე შეგვეძლო აქამდე. ფიქრობ, რომ ეს ასია. პრობლემების საერთოდ მოგვარება იწყება პრობლემების აღქმით და ჩვენ აღვიქვით რა პრობლემა გვაქვს, სისტემური ხასიათის პრობლემა და იმეც ვიტოვებ, რომ ეს იქნება გარკვეული ტრამპლინი და აი ნახტომი, რომ ეს რადიკალურად შეიცვალოს ქართული ჯანდაცვა. მე მაინც ჯანდაცვაზე ვისაუბრებ. რა თქმა უნდა, გამომიჩნდება ბევრი ოპონენტი და მეტყვის, რომ ეკონომიკა, დანგრეული ეკონომიკის ფასად ჯანდაცვა ვერ განვითარდება. ალბათ ჯანდაცვა ნამდვილად მოითხოვს ეკონომიკის განვითარებული ეკონომიკის ბაზას მინიმუმ, თუმცა თუ ეს ყველაფერი საფრთხეს შეუქმნის ადამიანის სიცოცხლეს, პირველი ადამიანის სიცოცხლეა და ჩვენ ყველამ ვისწავლეთ, რომ სიცოცხლეს უნდა აღაღიაროთ როგორც სამყაროს მთავარი ღირებულება. ალბათ ყველაზე დიდი გაკვეთილი იყო ეს. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ. ჩვენი სტუმარი იყო სოფიო ბერიძე, პროფესორი, თერაპევტი. ვსაუბრობდით პანდემიის შესახებ, თუ რა გამოცდილება და რა სახის გაკვეთილები მივიღეთ 2020 წლიდან, როგორც ჯანდაცვის სისტემის მიმართულებით, ასევე სხვადასხვა მიმართულებით. მადლობა ყურადღებისთვის, ჯანმრთელობას გისურვებთ.